ეს არის ვებგვერდი, სადაც დაინტერესებულ პირებს ბორჯომის მუნიციპალიტეტის მიერ გამოცხადებული ვაკანსიების ნახვა შეეძლებათ. ვაკანსიები საჯარო სამსახურის ბიუროს გვერდზე სავარაუდოდ ხვალა იტვირთება. Სულ კონკურსი 96 პოზიციაზე გამოცხადდება. ყველა კატეგორიის სპეციალისტების და განყოფილების უფროსების თანამდებობებზე, ასევე სოფლის წარმომადგენლებზე და მის სპეციალისტებზე კონკურსები და ყველა მსურველს შეუძლია იხილოს არსებული საიტზე ვაკანსიები. Მას შემდეგ, რაც ვებგვერდზე ვაკანსიები გამოჩნდება, დასაქმების მსურველებს განაცხადების გასაკეთებლად 10-დღიანი ვადა ექნებათ. Შემდეგ კომისია განიხილავს მატვირთულ განცხადებებს. სასურველია, რომ ყურადღებით იყოს შერჩეული და ამ ატვირთვის დროს რაღაც ჩესტომის გამო არ დაიბლოკოს ესა თუ ის კანდიდატურა და ისიც მინდა გავაჟღერო, რომ ერთ კანდიდატს შეუძლია 5 ვაკანსიაზე გააკეთოს განაცხადი. კონკურსის მეორე ეტაპი კომისიის მიერ შერჩეული კანდიდატების ტესტირება იქნება, რომელსაც 13 და 14 დეკემბერს ბორჯომში გამოცდების ეროვნული ცენტრი ჩაატარებს.